როგორ დავრეგისტრირდეთ App Store-ში პლასტიკური ბარათის გარეშე? შედით App Store-ში. Search-ში ჩაწერეთ Bog Mobile Bank. დააჭირეთ Installs. შემდეგ კი აირჩიეთ Create New Apple ID. მაგალითისთვის აირჩიეთ გაერთიანებული სამეფო. გაიცანეთ სარგებლობის წესებს. შეიყვანეთ თქვენი ელფოსტა. Пароли და გაიმეორეთ пароლი დასადასტურებლად. ჩაწერეთ დაბადების თარიღი. აირჩიეთ სამი საიდუმლო კითხვა და უპასუხეთ. ამ კითხვების დახმარებით თქვენ შეძლებთ დაბიწყებული პაროლის გახსენებას და თქვენს Apple ID-ზე კონტროლის აღდგენას. ბარათის ტიპის არჩევისას მიუთითებთ None. მისამართის ველში მიუთითებთ ნებისმიერი მისამართი. ქალაქის ველში მიუთითებთ ლონდონი. ქვეყანა გაერთიანებული სამეფო. საფოსტო ინდექსში მიუთითებთ ჩამოთვლილთაგან ერთ-ერთი. N211AG, N211AE, N211AH. ტელეფონის ველში შეგიძლიათ მიუთითოთ საკუთარი ტელეფონის ნომერი. Apple ID-ს გასააქტიურებლად ეწვიეთ რეგისტრაციის დროს მითითებულ ელფოსტას და მიღებულ წერილში მიყევით აქტივაციის ინსტრუქციას.